კარიერის განმავლობაში, როცა დიდ თანავარსკვლავედთან ერთად ცეკვავდა, ღეროდა და იღებდა მონაწილეობას დაუვიწყარ ფილმში. გიორგი დანელიას სურათში არი დართო. Გამარჯობა, თქვენ ღამის მთავარს უყურებთ და როგორც მიხვდით, დღევანდელი გადაცემა ბუბა კიკაბიძეს ეძღვნება და რა თქმა უნდა ვისაუბრებთ პოლიტიკურ თემებზეც. ვახტანგ კიკაბიძე, ქართველებისთვის ბუბა წავიდა. Legenda კი დარჩა. Legenda, რომელიც ყოველთვის ახერხებდა საკუთარ თავში ისეთი ძალების პოვნას, რომელიც აღაფრთოვანებდა ყველას, სხვადასხვა ეპოქაში, სხვადასხვა ქვეყნებში. Მილიონობით მაყურებლის და აუდიტორიის ყველაზე სასურველი და საყვარელი გმირი იყო, რომელსაც 84 წლის ასაკში საათობით ეჭირა დარბაზის ყურადღება და დაუვიწყარ ემოციებს ჩუქნიდა თავისი შინაგანი მაგნეტიზმით და მიზიდულობით. სცენაზე, ეკრანზე, დარბაზსა თუ ქუჩაში გამოჩენისას ბუბას და დანარჩენ ადამიანებს შორის რაღაცნაირი მაგიური კავშირი მყარდებოდა. Მას არ შეეძლო ყოფილიყო ყალბი და ყოველჯერზე ახერხებდა მასზე არსებული სხვადასხვა სტერეოტიპების დარღვევას. ვახტანგ კიკაბიძე არ ჩარჩა არცერთ როლში და ყველასთვის კარგად ცნობილი რეპერტუარის მიუხედავად იყო დღესაც ფილარმონიაში, სადაც თითქოს მისი ბოლო კონცერტი იყო, სადაც სამზიმარზე მისული 10,000-ობით ადამიანი დარბაზიდან არ გადიოდა და მაყურებლის ლოჟაში იკავებდა ადგილს, რომ ბოლომდე, ბოლო წუთამდე დარჩენილიყო საყვარელ გმირთან, მსახიობთან, მომღერალთან, მოქალაქესთან, პერსონაჟთან. ბუბა კიკაბიძეს ბოლო წლებში ჩამწერლობის მდგომარეობის დამძიმების მიუხედავად მაინც არ დაუსვენია. ბოლომდე იდგა სცენაზე და მღეროდა. ამ დღეებში გავიგეთ, რომ განსაკუთრებით ემზადებოდა 85 წლისთვის და გრანდიოზულ საიუბილეო კონცერტს გეგმავდა ტრადიციულად ბათუმში. წლები ვახტანგ კიკაბიძის სიმდიდრე იყო, როგორც მის ერთ-ერთ ცნობი სიმღერაშია. ბუბა კი ჩვენი სიმდიდრეა. ის ჩვენი ქვეყნისთვის მხოლოდ მსახიობი და მომღერალი არ ყოფილა. Მაგრამ 2013 წლის შემდეგ საქართველოს ხელისუფლებისგან ცოცხალ ლეგენდას ერთი მილოცვაც კი არ მიუღია. საიუბილეო კონცერტებზე ლაპარაკიც კი ზედმეტი. ბუბა ხატავდა, მღეროდა, წერდა. ბოლოს წერდა ავტობიოგრაფიულ წიგნს, რომლის გამოცემაც ვერ მოასწრო. სცენაზე 25 წლის ავიდა. ბუბა კიკაბიძე რეგალიებს არ აღიარებდა, მაგრამ მაინც ვიტყვით, რომ ის იყო საქართველოს სახალხო არტისტი და საბჭოთა კავშირის სახელმწიფო პრემიის ლაურეატი. მისი კარიერა ერთნაირად ვითარდებოდა ყვავილების და ლარისა ივანოვნას ქვეყანაში. მაგრამ 2008 წლის შემდეგ ვახტანგ კიკაბიძე რუსეთში აღარ ჩასულა. მას არ შეეძლო ემღერა იმ ხალხისთვის და იმ ქვეყანაში, რომლის ხელისუფლებამ მის სამშობლოს ომი გამოუცხადა, დაბომბა და სახელმწიფოებრიობას ართმევდა. მანამდეც ბევრჯერ გაბრაზებულა, მაგრამ საბოლოოდ ეს გადაწყვეტილება 2008 წელს მიიღო. Uarit cu Rusetis prezidentis mier gamogzamnil khalkhta megobrobis ordenze ta uzarmazari raodenobis pulat premiaze 100000 dollars. Amis shemdeg Buba Kikabidze titkos kidev ertkhel daibada rogorc sakartvelos mokhalakhe da patrioti romelmats did aviatsiashi gantskhromit qopnas samshoblos siqvaruli da mtsire aviatsiashi dabruneba amjobina. Sustat ise rogorc misma tsnobilma gmirma Valiko Mizandarma Mimina. Რუსეთში აღარ, მაგრამ 2008 წლის შემდეგ ბუბა კიკაბიძე თავის რუსულ რეპერტუარს უკრაინაში ასრულებდა, სადაც ხშირად ჩადიოდა. ღიად უჭერდა მხარს მის უმცროს მეგობარს, საქართველოს ყოფილ პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილს. 2020 წელს საპარლამენტო არჩევნებში ნაციონალური მოძრაობის სიის პირველი ნომერიც იყო სწორედ მიხეილ სააკაშვილის თხოვნით, მაგრამ ბუბა კიკაბიძე პარლამენტში არ შესულა. მის სახელზე დარიცხულ ხელფას ღარიბ ბავშვებს ურიცხავდა. ბოლო დრომდე აკითხავდა და ამხნევებდა ციხეში მყოფ დატყვეობულ მიხეილ სააკაშვილს, რომელმაც მისი გარდაცვალების შემდეგ ფეისბუქზე დაწერა: ბუბას სახით საუკეთესო მეგობარი დავკარგე. ვახტანგ კიკაბიძისთვის პატივის მისაგებად საქართველოში დღეს უკრაინის კულტურის მინისტრი საგანგებო ჩამოვიდა და ფილარმონიაში შეკრებილებს უკრაინის პრეზიდენტის ვოლოდიმირ ზელენსკის სამძიმარი და წერილი წაუკითხა. Ok,
პატევი მაქვს წაკითხოთ უკრაინის პრეზიდენტს ვოლოდიმირ ზელენსკის. ვახტანგ გიგაბიძის ნათესავებს, ახლობლებს და თაყვანისმცემლებს. ამწუხარების ჟამს გთხოვთ მიიღოთ ჩემი გულწრფელი სამძიმარი, ვახტანგ გიგაბიძის გარდაცვალების გამო. დიდი ხელოვანის და დიდი ადამიანის, უკრაინის მეგობრის, რომელიც ყოველთვის უკრაინის გვერდით იყო. Legenda, რომელიც ყველასთვის მისაბაძი მაგალითი იყო. Ucrainelebi მადლობას უხდიან Vahtan Kikabidzes rus agresortan bzolashi mkhardacheristvis. Vahtan Kikabidzis saheli Ukrainis istoriashi chaizereba rogorc didi kartvelis saheli, romelmats tavisi tsvrili sheidana Ukrainis damouqidablobisa da suverenitetis dasvashi. Chven qoveltvis gvemakhsoreba da arasdros dauviqebt amas. Glovis nishnat tavsukhris sulis unikaluri silamazisa da gamorcheuli nichis mkhone adamias qvela taqvanistsemeltan ertad. Vahtan Kikabidzis Natali Khsona, Ukrainelebis gulebshi 60-ot darcheba. Vahtan Kikabidzem zustad itsoda sadidga, ras ambobda da vis uchorda mkhars. Rusetis Ukrainashi shechris shemdeg man araertkhel mimarta ukrainelers. Ukrainis tsarmateba, sakartvelos tsarmateba, tkveni gamarjveba, chveni gamarjveba. Gaumarjos tavisupal Ukrainas, gaumarjos tavisupal sakartvelos. Utkhra man gmir ukrainelebs. Ხშირად გამოდიოდა პუტინის რეჟიმის წინააღმდეგ და ამბობდა, პუტინი არის სატანა. Უკრაინამ უკვე გაიმარჯვა. Იმარჯვებს და აუცილებლად გაიმარჯვებს. Ამაში ეჭვიც არ მეპარება, თქვა მან და ბოლო კონცერტზე შეგროვილი თანხა უკრაინელ მებრძოლებს ჰუმანიტარულ წვირთთან ერთად გაუგზავნა. დღეს თბილისის ქუჩებში ბუბას ხმა ისმოდა, ბუბას სიმღერები ისმოდა. ფილარმონიიდან ვერის სასაფლაომდე. ბუბა წავიდა. Თავრობა და მხედრობა რა საჭიროა. Ის წავიდა, როგორც ხალხის საყვარელი გმირები მიდიან. Წავიდა, როგორც ღირსეული და ბედნიერი კაცი. დედამიწაზე ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი კაცი. Ზღვა სიყვარული გაიყოლა და ზღვა სიყვარული დაგვიტოვა, რომელიც ტრიალებს, ტრიალებს ბედის ბორბალივით. Sămchvechnat sotul brali trialeps, se sarăgorar șal de banete. Trialeps, trialeps, trialeps. Trialeps, trialeps, Bolo kadrebi iqo muzikidan Veris Ubnis melodiebi, sadat Buba Kikabidze ახალგაზრდა მომღერალთან Nodiko Tatishviltan ertad მღეროდა, სწორედ Nodiko ჩაგვერთობა ახლა პირდაპირ ეთერში. Nodiko მოგესალმები, მადლობა ჩართვისთვის. Ასე Buba წავიდა და ლეგენდა დარჩა. Ვინ იყო შენთვის Buba Kikabidze? Თანამედროვე ესტრადის ვარსკვლავებისთვის, თანამედროვე საქართველოს მოქალაქეებისთვის დიდი ეპოქა. Რომელიც უწყვეტად გრძელდებოდა მთელი 84 წლის განმავლობაში. მოგესალმებით, მოგესალმებით ტელემაყურებელს. ახლა უყურებთ იმ კადრებს, როცა ჩვენ ერთად ვხედავთ 2012 წელს და გულია მიჩქარდა ცრემლი მომადგენი, რომ ეს არის ჩემთვის დაუვიწყარი. Ეს იყო ჩემთვის წარმოუდგენელი უფრო პატარა ასაკში, როდესაც როგორც ბუბასთვის იყო წარმოუდგენელი ის კადრები, რომლითაც დაიწყეთ გადაცემა, როცა ის სერგო ზაქარიაძესთან, იპოლიტე ხვიჩიასთან, სოფი კოჭიარულთან ერთად გადაიღო გიორგი დანელია იმის ლეგენდარულ ფილმში არიდარდო. Ის სულ ამბობ, რომ გამიმართლა ნამდვილად, იმიტომ რომ თუნდაც იმიტომ რომ ბატონ ბუბასთან ერთად მომიწია სცენაზე დგომა. Მომიწია სცენის მიღმა, მასთან ურთიერთობა. Პირველად ჩვენი კვეთა მოხდა ჯეოსტარში, როდესაც მე გამოვდიოდი და როდესაც
ბატონი ვახტანგი, ბატონი ბუბა, ჩვენი ბუბა ჟიურში იჯდა და მახსოვს როგორ გულს შემატყიბრობდა. რაღაცნაირად ის თუ გამოხატავდა ამას და სულ რაღაცნაირად გზნობდი მის მხარდაჭერას და ეს ჩემთვის იყო აბსოლუტურად უდიდესი საჩუქარი მის მხრიდან, შეუფასებელი და შეუდარებელი, იმიტომ რომ საქმე მქონდა. მღეროდი მის თვალწინ მისმენ და იგი ვიყავ მაშინ 22 წლის როცა ჯეოსტარი მოვიგე და მახსოვს რომ აი განსაკუთრებულად უსმენდი ხოლმე მას, არ იცოდა დიდი კომენტარების გაკეთება, ძალიან მარტივად და მოკლედ ამბობდა ხოლმე შეფასებას. ანუ ყოველთვის მადლობელი ვიყავი და მადლობელი ვიქნები წელს ხორება და უცებ გავიდა 2 წელი და 2012 წელს ახალ ვერის უბანში რომლის რეჟისორიც გახდა რედა ბენტიფორი, ფრანგი რეჟისორი და ქორეოგრაფი, აღმოჩნდი მე პავლე. ანუ უნდა მეთამაშა ის როლი, რასაც ბატონი ბუბა თამაშობდა შეუდარებლად და წარმოუდგენლად, სასწაულად, კარგად და საუკეთესოდ და ეს ჩემთვის იყო დიდი გამოწვევა და მით უმეტეს უცხო გავიგერო სცენაზე უნდა ვიდგე მასთან ერთად. კონსულტაციებს თუ გიწევდა, ნოდიკო? იცით რა, იქ ნაკლებად ვცდილობდა რომ რაღაცა შენიშნა ეთქვა. უბრალოდ პირველ რეპეტიციაზე, როდესაც ერთად დავდგით სცენაზე, მახსოვს რომ ძალიან ნერვიულობდი და ცოტა ხელები მიკანკანებდა, ცოტა ხმა მითთოდა და თქვენ ახეთ ხა ის კადრები, სადაც მე და ბატონი ბუბა ვდგებით პირისპირ და ფაქტობრივად მას უმღერი რომ აი ეს ახდება, თქო, რაზეცა როგორ აღშავდება ნეტა და მოკლედ ეს იყო ჩემთვის ძალიან რაღაცნაირი, ხო, და მახსოვს რომ ყველა აი ეს ეპიზოდი ან Tell Music-ში ჩემთვის იყო განსაკუთრებულად მღელვარე და როგორ გითხრათ, აი გული ისე მიცემდა, ხათახა ფიქრობდი ხოლმე რომ აი ხო ალბათ ვერ ვიმღერებ. იმიტომ რომ მართლა სცენაზე იდგე ხა ესეთ ადამიანთან, მართლა ლეგენდასთან ერთად, ცოცხალ ლეგენდასთან ერთად, რომელმაც თავის შემოქმედებით კინო თუ საესტრადო შემოქმედებით შექმნა უდიდესი ეპოქა, ნუ ჩემთვის არ იყო მარტივი რა. მიუხედავთ იმისა, რომ ორი დღის წინ არ დავდგი სცენაზე და რაღაც გამოსtildeები მქონდა, მაგრამ უცებ ბატონი ბუბა შენთან ერთად სცენაზე შემოასთან ერთად ეს იყო ჩემთვის, აი როგორ გითხრათ, თან უზარმაზარი ბედნიერება და თან იცით კიდევ აი ამას რო შევეშოთ ახლა ეს მართლა დაუვიწყარი იქნება ჩემთვის და ყოველთვის მომახსოვრება, აი კულისებშიც თუ კულისებს მიღმას თუ ცხოვრებაშიც, აი რაღაცნაირი რამდენათაც დიდი არტისტი იყო, იმდენათ იყო ძალიან უბრალო და არ გეკონოთ რომ თუნდაც სცენაზე ან თუნდაც სცენის მიღმა ის რაღაცა ბარიერებს გიჩენდა და ან გაგზნობინებდა რომ ახლა შენ ჯერ პატარა ხარ და შენ ჯერ ბევრი გაკაცაულელი და აბა მომის არა, ის იყო უტკბილესი რაღაცნაირი თავისი იუმორი, ხა ყველა მიცის მე რომ ამაზე არ ვისაუბრო და იცით როგორ დარჩება ჩემ მეხსიერებაში, დარჩება ყოველთვის ლეგენდად, იმიტომ რომ ლეგენდები ყოველთვის რჩებიან ლეგენდებად და ჩვენ საქართველოს ყავს ასეთი ლეგენდა, რომელიც იყო, არის და იქნება ყოველთვის ჩვენი უსაყვარლესი ბუბა კიკაბიძე და კიდევ ხაზს გაუსმევ მის პატრიოტიზმს, რომელიც ჩვენთვის არის უდიდესი მაგალითი, მისთვისაც მას მადლობას ვეუბნები და ეს 2-3 დღე, როდესაც მივდიოდი პანაშვიდებზე, ხო დღეს საბოლოოდ გამომშვიდობეთ, აი რაღაცნაირად გარდაიცვალა რომ საოცარი არტისტი იყო და ლეგენდა იყო, ეს თავში მიკრიალებდა მისი ეს პატრიოტული სულისკვეთება და ის სიყვარული თავის ქვეყნის და ეს ჩემთვის არის მხოლოდ და მხოლოდ მაგალითი და როგორ გითხრათ, რამდენათაც სევდიანი იყო ეს დღეები, იმიტომ რომ მართლა წავიდე ჩვენგან საოცარი არტისტი, ლეგენდა, რომელიც უყვარდა ყველას და თქვენ იცით თია რომ საქართველოს ესე არ იყვარებენ არტისტებს, მონღელებს, სახიობებს, ძალიან დიდი ძალისხმევა ჭირდება, ძალიან დიდი ნიჭიერების გაღმოფხვევა ჭირდება, ძალიან დიდი გულწრფელობა ჭირდება სცენიდან თუ ეკრანიდან, რომ აი საბოლოოდ მყარად დადგეს სცენაზე და შეგიყვაროს მსმენელმა და აი ის იყო ერთ-ერთი ესეთი არტისტი, რომელიც უყვარდა ყველას. მე ვერ წარმომიდგენია ყოველ შემთხვევაში, მე არასდროს, აი ხო ამბობენ ხომ რაღაცა ცნობილ ადამიანებს, არასდროს ცუდი კი არა, გადაბრუნებული მასზე ნათქვამი არ მახსენდება, იმიტომ რომ ის იყო აი ამერიკელები აცხადებენ ხოლმე თავიანთ ესეთ ლეგენდებს სცენაზე, one and only და ჩვენ ყავდა ეს ერთი ერთადერთი და განუმეორებელი ბატონი ვახტანგ კიკაბიძე, ბუბა კიკაბიძე, რომელიც ჩვენთვის დარჩება ყოველთვის ჩვენს გულში და მეხსიერებაში
ლეგენდად და კიდევ გმირად და კიდევ მაგალითად პატრიოტიზმის. უსამძიმებს სულიად საქართველოს, განსაკუთრებულად რა თქმა უნდა მის ოჯახს უსამძიმებს, იმიტომ რომ ეს ყველასთვის დიდი დანაკარგია, მისი წასვლა ამ ქვეყნიდან, თუმცა ოჯახისთვის განსაკუთრებულად, როცა ესეთი ბუმბერაზი ოჯახის წევრი ხავს, აი მართლა რაღაც საოცრებასთან და ყოველდღიურად შეხება და უცებ მიდის ამ ქვეყნიდან, თუმცა მე დღესაც თქვი და ყოველთვის ვიტყვი, რომ ლეგენდები ყოველთვის რჩებიან ლეგენდებად. ამიტომ მინდა კიდევ ერთხელ მას გაუგზავნო დიდი სიყვარული პატივისცემა და მადლობა ღმერთს, რომ მე ძალიან პატარა ასაკში მქონდა იმის საშუალება, რომ ძალიან ბევრი ათეულობით სპექტაკლი და კიდევ ათეულობით რეპეტიცია გარიყავი მასთან ერთად სცენაზე და მე სწავლა ისეთი ნიუანსები, რომელსაც ახლა უბრალოდ ვერ მოგიყვებით, აი ისეთი შტრიხები, ნიუანსები სცენაზე სულ აკვირდებოდი და კულისებში იყო სხვა ბუბა და სცენაზე უცებ აი ტრანსფორმაცია და ხელშუა ხდებოდა სხვანაირი ბუბა. თუმცა იქაც უშუალობას არ კარგავდა და იქაც როგორ გითხრათ, ანუ არაფრით არ მაჩვენებდა, რომ ის იყო ბუბა. თვითონ თუ ღელავდა სცენაზე შესვლის წინ, ნოდიკო. კი, როგორ არ ღელავდა. იცით, ეს არ მიკუს, იმიტომ როგორი დიდი არტისტიც არ უნდა იყო, რა რანგის არტისტიც არ უნდა იყო, ყოველთვის ღელავ, როცა სცენაზე გადიხარ. და ეს უდიდეს ღელვასთან არის კავშირში, იმიტომ პასუხისგებლობა გაქვს აღებული, სცენაზე გადიხარ, მაყურებელი დარბაზში ზის, შენ მაღლა სცენაზე გახარ და მოკლედ გისმენს ამდენი ათასი ადამიანი, ეკრანებთან ამდენი მილიონი ადამიანი გიყურებს და მას ჰქონდა უდიდეს პასუხისგებლობა, იგი ძალიან დიდი სიყვარულით ეკიდებოდა თავის სათვლის და ამიტომაც არის ჩემთვის მაგალითის მომცემი არტისტი და ღელავდა იგი, რა თქმა უნდა, და ეხლა ნუ მე ღელავდი ალბათ კიდევ 1000-ჯერ მეტად, იმიტომ რომ თან სცენაზე გავდიოდი, თან იგი ორკესტრი მიკრავდა მაესტრო ნიკოლოზ რაჭველის და თან კიდევ მასთან ერთად უნდა გარიყავი სცენაზე. ამიტომაც დაუვიწყარი დღეები და თვეები მახსოვს მასთან ერთად და როგორ გითხრათ, ტკინეული დღეა ნამდვილად და კიდევ ერთხელ უსამძიმებს სრულიად საქართველოს და მადლობა თქვენ, რომ მომეცით საშუალება მესაუბრა მასზე და მეთქვა, რომ მართლა ძალიან მიყვარს და ძალიან მწუხარ, რომ დაგტოვა და უბრალოდ ჩვენ გულებში ყოველთვის დარჩება. წავიდა ფიზიკურად, მაგრამ როგორც უკვე თქვი, ლეგენდა რჩება და აგრძელებს სიცოცხლეს სამუდამოდ. ნოდიკო, დიდი მადლობა ჩართვისთვის და დამსჯობებით და მე მომწონს, როცა თქვენ ბუბას ძირითადად აწმყოში მოიხსენებთ. მე მახსოვს ერთხელ, როცა ბუბა კიკაბიძესთან მორიგი ინტერვიუ ჩავწერე და გამიმართლა მეც, ნოდიკოსი არ იყოს, რამდენჯერმე როგორც ჟურნალისტს მომიწია ბუბა კიკაბიძესთან შეხვედრა. ბოლოს მახსოვს ვრცელი ინტერვიუ ჩავწერე მის პოლიტიკაში წასვლასთან დაკავშირებით, უბრალოდ პარლამენტის საპარლამენტო სიაში მოხვედრასთან დაკავშირებით და ამ რეპორტაჟის მომზადებისას მან მითხრა, რომ გოგო მაინც უხელა, ვიცი? და სიუჟეტი ეთერში რომ გავიდა, ამ სიუჟეტში სხვადასხვა პერსონაჟებიც მყავდა, მას შორის მუსიკალური პუბლიცისტები, კრიტიკოსები და მას ძალიან გაუხარდა, როცა ამ სიუჟეტში მის მოღვაწეობას და მათ შორის პოლიტიკაში წასვლას აფასებდნენ მუსიკალური პუბლიცისტები ბიძინა მაყაშვილი და გია ხატური. ორივე იქნებიან დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები. ბიძინა უკვე ჩვენთან სტუდიაშია. ბიძინა, მოგესალმები. მადლობა მოსვლისთვის. ბუბა, მასთან რა მეთქრა თქვენზე? მე ვთხარი, რომ ძალიან ცოტა მოკლე ნაწილი მივეცი ინტერვიუსი სამწუხარო ჩემს რეპორტაჟში. ბიძინა, ვრცლად ილაპარაკა თქვენზეო. ხო, მაგას შეგძლია მიკროფონი მიუშვირო და მოусმინო. და ეხლა მე თქვენ გისმენთ და მომიყევით თქვენს ბუბას. დიდი მადლობა, კომპლიმენტი. როგორი იყო თქვენთვის ბუბა, მისი ეპოქა? ბუბა ძალიან მრავალფეროვანი ადამიანი რო იყო, ეხლა ჩემი თქმა ამას არ უნდა ალბათ ისედაც სახეზეა, მთელი საქართველოს სახეზეა, სამთელი საქართველოს კი არა, აღმოსავლეთ ევროპის ნამდვილად. კი ბატონო, სოფლიო ცოტა გადაჭარბებული იქნება, მაგრამ სოფლიოშიც დატოვა თავი. თქვენ როდის აღმოაჩინეთ ის დიელოში, რეროში, ორენაში, თუ მე უკვე სოლო? შაფთეთ ტელევიზორების ეპოქაში აღმოვაჩინე. ანუ დიელო იყო მაშინ, ბუბა იყო დიელო და აღმოვაჩინე. აი მგონი ერთ-ერთ იმაში გავიდა, თუ არ ვცდები თქვენ ეხლა. კი ბატონო, ახლა შეგვიძლია მოდით მოусმინოთ ჯერ და აი ბუბას დიელოს ეპოქას თუ შეიძლება გავუშვათ ეს მონაკვეთი. დიელოს. როგორც ჩანს ამზადებენ ამ კადრებს. კი ბატონო, აი მაშინ მოკლედ თუ ამზადებენ და როცა გამოჩნდება ხო გეტყვით, მაგრამ მანამდე გეტყვით, რომ აი პირველად მაშინ მივაქცია ყურადღება, იმიტომ რომ ეს იყო ქართველი ადამიანი, ქართველი მომღერალი, რომელიც მოძრაობდა. პლასტიკა ჰქონდა,
Nu, ieri გადავიდა შეიცვალა ანსამბლი, რომელიც ეთყობა უფრო მეტი მოთხოვნილება ქონდა, მაგრამ ის ანსამბლი ანუ უკვე ორერაზე მაქლაპარაკი, არც ის სამბობდა უარს რაღაც ჯაზურ იმპროვიზაციებზე და ბლუზზე დამყარებულ მომენტებით ჰქონდათ იმას და აი მე რეკე და საბჭოთა კლიშეები არც ერთ ეპოქაში არ ახასიათებდა. ბუბას სწივობდა და ერგვი, აი იმიტომ ჩამჩამე ბავშვობაში ეს ის მისი მოძრაობები, რომელიც არ იყო ჩაულებული ტრადიციული რა, იდგნენ სკახევებულების სცენაზე და ნუ მაქსიმუმ გვერდზე გაეხედათ, გამოეხედათ. Ნუ აი ნახეთ ხო ეს რამელი წელია? 60-იანი წლების დასაწყისი. Ხო და ნუ მე ორერას ეპოქა დადგა და აი დღეს მეგობარი თან მეგობარი ცხადია ბუბაზე, ეს დღე ძირითადი თემა ეგ იყო და ბუბაზე საუბრისას, ორერას საუბრისას რა, ესეთი რაღაცა ითხრა რომ მაშინ მოდაში იყო დაკრონი შემოვიდაო ნაჭერიო მოდაში იყო და ორერასო ეცვაო ეს დაკრონის ისინიორა სპეციალურად მაგისთვის საბადი კონცერტზე რო ანუ თან რომ ეს ნახაო დაკრონის ხო პრიეფლე და აი ესე თქმა მინდა რომ ეს მარტო მუსიკალური გავლენები არიყო აქ რა, ბევრი რამე მოახდინა. ეხლა მე ჩემზე მე ის მახსოვს, ცოტა მოგვიანებით გამოვიდა ფილმი ორერას სრულისრულით რა. კი ბატონო. ეს ამ ორერას სრულისრულით რამდენიმე ესეთ სიმღერა არის შესრულებული ჩაწერილი, თან ბუბა ასრულებს უყელას რა, რომელიც მათ რეპერტუარში არ ჰქონდათ, ანუ საბჭოთა რეპერტუარში რაც ქვია იმაში არ ჰქონდათ და ეს სიმღერები იყო ჩემთვის დამნიშნულოვანი მათი მოსმენა რა. ეხლა ზეპირად ვიცი ის ადგილები მაგ ფილმში სად არის რა, ეხლა მღელა კაცი ვარ და მე ვნახე არ მომესმინა აქამდე ბუბას ეს შესრულება, სადაც ის თან უკრავს, აი კადრებიც გადის ახლა და თან ღიღინებს და ესე შეგვიძლია მოვისმინოთ ახლა ყველამ ერთად, ალბათ ჩემსავით ბევრს არ აქვს მოსმენილი. ლელა ოჩაურმა დაწერა ცოტა ხნის წინ, რომ მე მგონი პირველი მომღერალი იყო, ვინც ამოძრავდა სცენაზე. რა გამოარჩევდა მუსიკალური თვალსაზრისით მას სხვა მომღერლებისგან და როგორც მსახიობზეც ვილაპარაკოთ, როგორც მოქალაქეზეც ვილაპარაკოთ ამცნობს? ო, რა ვიცი, ბევრი რამე გამოარჩევდა რა. ეგერ მე სითამამე პირველ რიგში რა, მართლა სტერეოტიპები ცოტა დაამსხვრია და თან ეხლა იმის არ იყოს რა, ხშირად აი ბიტსთან რო შევადარ, რომ ეხლა რა თქმა უნდა სხვა ანსამბლი იყო, სხვა მასშტაბის ფენომენი იყო, მაგრამ აკაური მასშტაბით ხო, საბჭოთა საქართველოს და საბჭოთა მასშტაბით დაახლოებით ისევე იყო ეს ორერა მთელი და ბუბა განსაკუთრებით ამ სტერეოტიპების დამანგრეველი. რაღაცეები შემოქონდათ, აი სიახლე ბევრი რამე იყო რა ახალი, როგორ აი თუნდაც ტეგანდელის ვადი ვადი ვიდეო ეს რო
cartul este mereu de jazz scandal. Trei roguri jazz, nu e improvizația, rada. Și eu nu vreau să unda n-a fost. Îți trebuie cartul de simgera, gheorghe, cartul de harmonie, da? Ca de lis, meream gheorghe, summer time și buba genialul, era da. Echla, e ca mi-a zis, uite, te pare hara, ordinaul, echla, bici, si, mito, maxenero. Pe uira mea, nici el, hahi, tito, nici el, ima si zidau, sragare, etmanet si zidau, ne ragas, ova periem, trebuie, etmanet, mere, da, mori ședegi, da, aia mi ședegi, cu esore, era. Ai câte erți la mișcă mi da, ești cu romelicele, ai câte emoții ane, bici tota magui ane, bici ra. Iki s-ar tama șoft, buba im, acum pirueli clipia, s-a făcut arul, și nu cartulin am duat pirueli clipia, ra. Ore, ra, simgera, ze prangul, simgera, me punctușe gogona, se patara, me punctușe gogona, n-a ni tama șoft, nu o la ni tama șoft, ra, dar clipii gada rebuli, ra, videoari, s-a ce ule brivi, trebuie de li, la gebit, s-a să-ți spun clipii cred. Și să vin meore, pe să-ți numărgim mașurile și ideea copilă, da, mă, da, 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 Egeți nuanțe, bici, nu merem orice, robot sau rea, tot cu atât am tău la hotă. Buba sau o carieră, absolut urat, schoaga, nu cu el, ca schove buli, stau, da, romel, ce e leba, ce mi s-ar strui să mi s-ar gândi copilul, o să-i srat, rusveți, stui, rusul, imași, să achetem, da, rusul, de boda, ho. Mă gândeam, și eu nu vreau să-i sudă, rasa, să achetem, da, da, mereu, da, am tchis, aro, este, cum mi se imagi, da, am gândit. Așa cum ați gruzinul, gruzinetul s-a bisericit halep și tamașul, da, imas rați ruse, sunt dodat să sunt cartul stereotipi, e gheții mama ca ținut dodat, rar. Am să tamașe boda, bubă, dar mereu să s-a chirogat, da, ori ați să o și eu rați, a ce n-a vinicon, nu sinam duile și da, doua are hoi, s-a rai. I hot cu întuise, s-a musa la dnele, mi s-a limit, am rombe, am mai sfârșit, s-a rai, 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 s-a care საბჭოთა კავშირის თან ძლავრი მეტი ისეკნებოდა რა, მაგრამ ძალიან გამიხარდა რომ როგორც მოიქცა, იყო რაღაც საოცრება ჩემთვის რა. Ამის მერე, ნუ აბსოლუტურად კიდევ სხვანაირი, სხვა ტიპი, სხვა ადამიანი გაჩნდა რა ჩემთვის რა, გარდა იმისა, ეს ნიჭიერი, უნიჭიერესი ადამიანი, რომელიც მსახიობი არის, კაცი დიდი ნიჭიერი ჩადო, რა ვიცი, ეს რამდენიმე ფილმი არის, მართლა მან მაგარია რა. Ai romel filmში იყო აი არის დარდო პირველ ბატონო არის დარდო და ნუ თვითონ ფილმის კარგია და ბუბაც უნდა განუმეორებელია რა იქაც სულ თავისთავად მერე ხვდები რომ თავისთავად თამაშობს რა ეხლა ღირსების გამო რას არ აკეთებს რომ თავისი ღირსება დაიცვას რაღაც უგვარს ამბობს ფულზე ამ ბენჯამინ ჰოლანდი ამ ფილმის გმირი და უმაღლეს დონეზე აქვს უბას ეს შესრულებული და მერე ცხოვრებაშიც იგივე გააკეთა ხო აბსოლუტურად იგივე გააკეთა ცხოვრებაში რა იგივე გააკეთა მიმინოშიც რა რომ ვიდეალიციიდან მაინც თავის თუ შეჭიდა და თავის პატარა ტბოში ასე ვთქვა თემზე ხო ნუ მოკლედ ჩვენ მე მახსოვს ჩვენ ასევე ვისაუბრეთ ბუბას საპარლამენტო სიაში მოხვედრას ვიღაცებისთვის ეს ძალიან მიუღებელი აღმოჩნდა. ბუბამ ამას კარგი ახსნა განმარტება მისცა, მათ შორის თქვენს გაამართლეთ ეს და ბუბასნაირი პატრიოტები უნდა იყვნენ. Ara, unda e plin, imita, bereseti, rascuia, sami sadni protesti, gauși, e sari mati problema, ara, seriozul problema, e hlavă, bo ce leba, arvici, am den procenti, am harda ce era, kim partia, s-o nu fiți buba, romle, s-a halitat buba gauși, da, hoza, nu mut cu atu, o zda hoti, arvici, nu, mo sa hleobi, s-o zda hoti procenti, s-a s-o șena, ritualisti, ne, pare, nu, armina, e si pravi hmaru, ara, nebuli, rascuia, hlavă, protesti, Vom să ne hlăbim, vor să-i cerem, iar titul negenitura.
Ხო, სხვა შეერთებით დღეს მთავრობის წარმომადგენლები ჩვენ არ გვინახავს პარლამენტის ხელისუფლებო ბლოკის წევრები კი ვნახეთ, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა, ბუნება არა, ხო, არა აქვს. დარწმუნებული ვარ. არა, მე მგონი მაგაზე მაგვაგას ბუნება ადამიანის გამოყირე ხო, ახლა. Კი, ეს ვინმე ვარაფ ეს ბუნება მათი პრობლემაა, ვინც ამას დაანგრაიტ ვინმე თუ გადაახტა და სასიამოვნო არა. სანახაობაც უნიკალური იყო, როცა იმ ფილარმონიის სცენაზე, სადაც საქართველოს და უკრაინის დროშა გადაფარებული ბუბას უკანასკნელი განსასვენებელი იდგა. ხალხი მოდიოდა, წრესარტყამდა და დარბაზში რჩებოდა. მაყურებლის ლოჟაში იკავდა ადგილს, რომ ბოლომდე დარჩენილიყო ბუბასთან ერთად. და ბოლოს მერე წამყვანმა თხოვა საზოგადოებას, რომ ახლა ჩვენ უნდა გავიდეთ და ბუბაც უნდა გავიყვანოთ. არა, ნუ აი ძალიან დიდი რამე ახლა ეს ახლა კიმელიც საუბრობთ, მაგრამ აი ძალიან დიდი რაღაცა მოხდა, რომ ბუბა რო აღარ არის რა, რაღაც ეპოქის ნაწილი, დიდი ნაწილი ჩამოინგრა და მაგრამ ნუ ამაყები ვარ, რომ ბუბა არის და მაინც აქ არის რა, ახლა რაზე ელაპარაკი. ასე. მაგრამ ნუ ფიზიკურად აღარ არის რა, მაგრამ ხო გითხავთ, ან გითხავთ დარჩება და არა მარტო როგორც ნიჭიერი. სხვა სიყვარული დაბიტოვა, ფაქტია. დიდი არა, ნუ ფანტასტიკა ახლა რაღაც. მართლა ნუ აი ამაზე ლაპარაკი რა. მაგრამ ქალაქელი ვარ მეც და ვიცი რა, მისი ფასი, ბუბას ფასი, თქვა მშობლიურ ქალაქისთვის რა არის რა ახლა რა. შეუფასებელი. კი, თუნდაც მარტო აი ესეც ის არის ხო. ბეჯინა, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მოსვლისთვის. უღრმესი მადლობა. გიახადური უნდა შემოვიყვანოთ ახლა პირდაპირ ეთერში თქვენი კოლეგა, ასევე მუსიკალური პუბლიცისტი გია, მოგესალმებით და მადლობა ჩართვისთვის. მოგესალმებით, მოგესალმებით. დღეს არ გეცალათ, მაგრამ ბუბასთვის ალაპარაკოთ, ვიცი რომ მაინც მოიცალეთ. დაინტერესოა ხო, ნამდვილად. გია, თქვენ დაწერეთ ასეთი რამ: ბუბა კიკაბიძის იდეოლოგიური პოლიტიკური გადაცდენა თუ სისწორეები სულ არ გამხსენებია, გამახსენდა მისი არტისტული მიღწევები, უბრალოდ კი დიდი პოტენციალი, რომელიც უდაოდ ჰქონდა მას როგორც მედოლეს, მომღერალს, როგორც ზოგადად არაორდინალურ პერსონას. სწორედ საბჭოთა მარწუხებმა შეკვეცა მისი ეს პოტენციალი და არტისტულად დააკასტრირა თავის დროზე და ეს მან სულ იცოდა. ასე სიმღერა თუ შეიძლებოდა, მაშინ საერთოდ არ იცოდნენ ჩვენში. არ შეიძლებოდა ასე სიმღერა პრინციპში. გისმენთ ყურადღებით, ვინ იყო თქვენთვის ბუბა კიკაბიძე, როგორ განვითარდა მისი ეპოქა და რა იყო თქვენთვის დაუვიწყარი ამ ეპოქიდან? მოდი ასე ვთქვათ, პირადად ჩემთვის, ეხლა მე სხვის მაგივრად ვერ ვილაპარაკებ და პირადად ჩემთვის ბუბა კიკაბიძე როგორც არტისტი, მოდი როგორც არტისტი, არტისტი რომელიც მოღვაწეობდა მუსიკალურ სამყაროში, ახლა ბუბა კიკაბიძე მოღვაწეობდა კინემატოგრაფშიც, ხო? როგორც მუსიკალურ სამყაროში ბუბა კიკაბიძე პირადად ჩემთვის საინტერესო კი არა, უბრალოდ მნიშვნელოვანი ქართული რეალობისთვის იყო 60-იან წლებში, 70-იან წლების დასაწყისამდე. ანუ მისი გამოჩენა, ანუ გამოჩნდა პერსონაჟი მაშინ ქართულ იმ დროს ესტრადა ერქვა ამას, ნუ ქართულ სცენაზე, რომელიც თავდაყირა აყენებდა იმ ქცევის წესებს, იმ მანერის, რომელიც გაბატონებული იყო მაშინ ქართულ, არა მარტო ქართულ, ზოგადად საბჭოთა სცენას. ნუ ეს იძულებითი გამოწვევა იყო, როგორც მაგალითად მოძრაობა ზედმეტი არ შეეძლო, თუ უნდა ემღერათ ისე, როგორც უნდა ემღერათ, ანუ სუფთა ხმებით, სუფთა ნოტებით, ნუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბუბა კიკაბიძე იყო აქედან ამოვარდნილი. ორერაშიც რომ მოხვდა ბუბა კიკაბიძე, მანამდე ნაკლებად დიალოგში, მაგრამ აი ორერაში რომ მოხვდა ბუბა კიკაბიძე, ვისაც ის ფილმი აქვს თანახი, ორერას სრულისვლით, ბუბა კიკაბიძე იქ არის ამოვარდნილი ზოგადი კონტექსტიდან. ანუ ბუბა კიკაბიძეს არის კონტროვერსიალური პერსონაჟი, ნუ თუ შეიძლება ასე ითქვას, რომელიც ვერჯდება აი დისციპლინაში, რა დისციპლინაც არის, ქართული საბჭოთა საესტრადო ორკესტრი, გინდ ორერა იყოს ეს და გინდ ივერია და ვინც გინდა იყოს. ამიტომაც არის რომ ის ვერ იმედის გასტროლებზე, ის ვერ აკმაყოფილებს სამედიცინო მოთხოვნებს, მასე შემდეგ იქ ზარმაცობს, იქ არის ის რომ ბუბა კიკაბიძე არის დრამერი, ესეც კი აღიქმებოდა როგორც ცოტა განზე მდგარი პერსონაჟი, ისეთი პერსონაჟი, მისაბაძი პერსონაჟი, რომელიც არ შეიძლება ყოფილიყო სცენაზე ვიღაც. ეს რა თქმა უნდა იყო თამაშის წესები, ეს რა თქმა უნდა იყო ესეთი სცენარი, ეს რა თქმა უნდა იყო თუნდაც
kinos, nu kinoși arii, scuzeți, personajebi, uagărta, da, debite, da, plus niște, anda țară personajebi, romelebi, kitruis niște, si tu ești, hai, bubac, i ca bizese, moergo, roli, romelebi, kitruis niște, svavda, ramdenat, esiho, im structura și adecvatura, dar harmoniulat. Morgebuli rasat smișlând de cartulis a făcut estrada. Cum a tica bize im duros im samoțian te lepși are poese. Nu da acordi drogurum heris, anu, a care aris la parache, mizi manierismi, mizi es carisma, es carisma, romelic are aris sapciota, ahalgazda, artistis carisma. Mizi vocalore manierațke, sașem strulibilo manierațke, mizi et mis tembrițke, tu rogur mușo, si stauis hmazere, tauis mis tembrițke, esiecki ganshoe buliho. Da, is asem gero da, cartul simgere, Jansu Hoikneba, Megrul Simgratura Hoikneba, da, asta nu e Krimanchul. Ai Krimanchul, Rombelis, Orera, Șestrul Lebit, ai Krimanchul, iar este Eterdis sau câte sunt muzicaluri, trecere, ați mers zugadat, momismenia sa cartoloși. Ai ik, mi-au hodat timisor, am samțutian trecere, bubac, cabine, s-au scamcotrili, robot solo, momgera, ramodenime so, ramodenime momgera, solide, v-a slugat, o zdatit, am ei, ho, isaris, gadam, sueti. Ai misie zvela z baritoni, misie z manierismi, romeli tari bubas manierismi. Es arconi artmana, de artim și de garabis. Nu, samțu harot, me minda, ai misie paru, samus la tian, ce lepsi, es avida. Misie rugurț mumgherlis, rugurț artist, tu cu sasenu artist. Rato, am misie ahsna tu, gautkia. Es o dată, zneli momenti aris, imitom romă. Mă mai zic picoro prom, chidan gamom din arero, samoznatian, lepsi, dragă, dragă, ce mișei, coala, orera șei, coala, tuton darcea orera șei, magram orera șei, coala, izgada video pro academiur cartul sa estrado, izupro gada video, dragă, scala poci, izupro gada video, ai vod este tot, sapcio da standarde vi tombo, sapcio da standarde vi, samoznatian, lepsi tu. Buba, raza, cakete, doi coregați, nu conformistul, nu sapciuta standardele tombo. Samozdatie, înțeleg și ești concur, mongolebuli, gluvi, conformistul, romelic, mosonda, havelas, ahalgaz de psat, sașoalo, asaki sunt svenersați, uprosie, asaki sunt svenersați, că Vladivostok, șiț, Minsk, șiț, Kiev, șiț, Leningrad, șiț, Kutai, șiț, da, sacatul, stanu, moergo. Albat, albat, ce nu, arunat, dacă tot cu serti ramro, artististuis în perioada ci gamoțio eseti ho racupro parte masa racupro parte masa xdeba sheni momxvarebeli mit upro tsarmatebuli khar chemi me asu pikro pro amani mushao da meorets ratingze orientirebuli mishvali momenti Uba, ca vezi, ai am tavis im vectors romelic man masconda samozdati, samocian, ce lepsi, i za mas vergana vitare, da mas avis gana vitare, sa șoale, ba zarmi centru, elementarul. Ura, un mega ai. Ura, un mega ai. Tu conti ton tu gila parakiat, mastan am temaze, tu gimșteu. Ura, gila parakiat, mastan, imitom rom, ai sa interesul momenti, iar rom, ce mi tauba samozdati, ne lebis, mi ori na heruis tauba, upro. Minda, cât clatrom, matuis, da, ce mi tuisați, Uba, ce abidze, rugul, artisti, uca sa interesuari. Anu, hoela pe rigo nateli. Uba, ce abidze, es, iho, sapce da cașul, sa hal cu artist, o de barcon, da, magre, es, zalea, ne sedim, știu, are moment, ia sapce da cașul, rugul, iho. Sapce da cașul, sa hal cu artisti, nu, gres, publicul, sa cartolul, sa hal cu artisti, mere, sapce da cașul, sa hal cu artisti. Sa estrado, momgerleps, am tot de bas, aradzele, dre, nu, operist, da, academiuri, clasicuri, muzici, scake, me arțuiți, sa estrado, momgerleps, visa abses, magre, tu vin mese, se cutunu da samoz da tentrips, se cutunu da bubaki gabidzes da. Ce e arunu da gaut pe strom, scenaze, gari, artistis, mizani, rari. Nu da gnez masobrivat, popularul ia se ședre da ședre. Rați vas mostros, tu mas ami martule, bi da rați leven, ganu tare, da șoale vas. Mașini si zule bule a mergos in conjunturas, rați dominireps, ai im realu bașii, rașiți sarsevom. Da, da, kide, mi-o rememeti. Kinoti gata cevanu, Kinematografii, nu kinematografii gada vorda, samozdatia, ce le-am stăimă scrie, tavisi canonebi condano, tavisi mothonilebi condano, dar dacă spunem ce e gada i coeta, ra, anu guba, ce ca bice gada i ca cu samozdatia, ce le-am dat, nahevrat kinom sahiobi, nahevrat saestra domom gerali, romerta certimareti una șefso. Ai esu că zalea nu știu lovania, ai mehlaș, ima s-o gătcu, ai zedit, sota ai zedit, uheș, magalic, mă uicoan, dar s-a luat ce ai America și
ის მომღერალი, ის არტისტი, როგორც რაღაც ესეთი ამოვარდნილია, ესე ზოგადი მეინსტრიმიდან, თუ წავიდა ჰოლივუდში, იმის საქმე წასულია უკვე, როგორც ასეთი არტისტის. ის ხდება უკვე კონფორმისტი და კონექტორის კონექტორული არტისტი. აი მეახლობით იგივე სისტემა უკვე საბჭოთა რეალობაში მუშაობდა ასე. ეხლა მეორე საკითხია, რომ თვითონ გუბას ნათქვა, მე მისი ბოლო ინტერვიუ მოვისმინე გუშინწი, სხვათა ერთ-ერთი ბოლო, შაშანდელი. ამაზე საინტერესოდ ლაპარაკობს, რომ ის ამბობს, რომ ჩემი პოპულარობა დაფუძნებული იყო როგორც კინომსახიობზე, მაგრამ სინამდვილეში მე მაინც მომღერალი და სცენარისტი არტისტი ვიყავიო. ხო, აი ეს მნიშვნელოვანი, ანუ მისი მოწოდება იყო სცენა, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ სცენაზე არ ვიცი ის რას ფიქრობდა მაშინ, მაგრამ სცენაზე მას ბოლომდე არ შეძლო საკუთარი თავი განეხორციელებინა. აი ზუსტად ვიტყვი ახლა, ის ქარიზმა რაც ჰქონდა, ეს ქარიზმა იყო განსაკუთრებული ინდონეზიის საბჭოთა კავშირში. აი ეს ქარიზმა ბოლომდე გაეშალა, რომელიც შეიძლება ყოფილიყო ცოტა წინააღმდეგობაში მოსული იმ პერიოდის ესთეტიკასთან, ხო? აი ეს ქარიზმა რომ გაეშალა, მას შეიძლება ამის საშუალება არ მისცემოდა. შესაბამისად მას ამის საშუალება მიეცა განეხორციელებინა კინემატოგრაფში. ასე რომ ძალიან ძნელია დღეს უკვე ამაზე მსჯელობა, მაგრამ ნუ რეალობა ვერ დაგვანახა, რომ ეს ესე გადაიქცა და არ დაგავიწყდეთ, რომ უკვე 70-იან წლების მეორე ნახევრიდან ხო ბუბა კიკაბიძე უფრო აღიქმება, უფრო აღიქმება და მისი პოპულარობა რო დაფუძნებულია როგორც კინომსახიობის უფრო მეტად ვიდრე სცენის მომღერლის პრინციპში. თუმცა რუსეთში ცოტა სხვანაირად იყოს ეს. სხვანაირად იყოს. სხვათა შორის ეს მინდა აღნიშნო, რომ ბუბა კიკაბიძე როგორც იყო ქართველი მომღერალი, ქართული საესტრადო კულტურის წარმომადგენელი იმ პერიოდში, ის თანაბარ ძალოვნად იყო რუსული საესტრადო სივრცის ასეთივე ვარსკვლავი და უფრო მეტი ვარსკვლავი პრინციპში ვიდრე საქართველოსში. იყო ეს მომენტი და ეხლა ეს ფაქტია და ამას ვერავინ ვერ გაექცევა. კია, რამ განაპირობა ბუბა კიკაბიძის ლეგენდა მაინც? იმიტომ რომ ჩვენ ბევრი მომღერალი ვიცით, რომლებიც ასევე არიან კინოში, მაგრამ ბუბა კიკაბიძის სიმაღლე ბევრმა ვერ აწია. რატომ არის ბუბა კიკაბიძე ლეგენდა? მოდი ერთხელ ვთქვა, ჩვენ ბევრი ვიცით, მაგრამ ჩვენ რამდენი ვიცით, რომელიც ისეთივე წარმატებული იყო სცენაზე, როგორც მომღერალი და ისეთივე წარმატებული იყო კინემატოგრაფში, როგორც ბუბა კიკაბიძე იყო. მე არ ვიცი ესეთი მაგალითი მეორე. საქართველოში არ ვიცი. მოდი ესე ვთქვა. შეიძლება სხვა, მაგრამ საქართველოში მე ასეც მეორეს ვერ ვიხსენებ. შეგიძლიათ თქვენ ესეთ ვთქვა, მე არ ვიცი, ვერ ვიხსენებ ვერავის. ანუ ჩვენ რატომღაც გვაგვიწყდება ერთი რაღაცა, რომ არტისტისთვის თავარი ბევრი რამეა, მხოლოდ მისი ნიჭი და ტალანტი, როგორ გამოიყურება, როგორი მანერები აქვს, თუნდაც როგორი ღიმილი აქვს, ეს ყველაფერი ქმნის არტისტის ქარიზმას. როგორი მოქალაქეა, მოდი ბუბაზე როგორც მოქალაქეზე ცვილაპარაკოთ, ვიცი რომ თქვენ ამაზე იყო იდეალური ბუბაზე, ბუბას დარი არავინ არ იყო, როგორც ქარიზმატული პერსონაჟი სცენაზე და კინოში. ბუბაზე როგორც მოქალაქეზე. კი, დიახ. ხო, ეს ყველაზე საინტერესო მომენტია ჩემი აზრით და ყველაზე საინტერესო არის იმიტომ, რომ ბუბა ამ თვალსაზრისით გაიხსნა ასაკში იმ პერიოდში, როდესაც ძალიან ბევრი უკო პროცესს განიცდის, ანუ როდესაც ბევრი ხდება კონფორმისტი. და ბუბა წავიდა საწინააღმდეგო მიმართულებით. ეს ყველას გაუკვირდა. აი ჩემი თაობის, მე არ ვიცი ახალგაზრდები როგორ ფიქრობენ, მაგრამ ჩემი თაობის ჩემი თაობის ხალხს ეს ყველას გაუკვირდა, რომ კაცი, რომელმაც მთელი თავის კარიერა, მთელი თავის სიმძიმე, თუნდაც მთელი თავის შემოსავლების უზარმაზარი წყარო აიწყო სწორედ არა რაღაცას რეზისტანტულ პოზიციაზე დგომით, როგორც არტისტის, არამედ პირიქით, კონფორმისტული ყველას რომ მოსწოდეს მასობრიობით და განსაკუთრებით უკვე 80-იან წლებიდან მისი სცენა უმთავრესად გადაბარგდა რუსეთში და სრულად მოულოდნელად ის ამას ჭრის ერთი ხელის მოსმით, აი 2008 წლის შემდეგ და უპირისპირდება სწორედ იმ სივრცეს, რა სივრცეშიც ის იყო ყველაზე მოთხოვნადი. აი აქ უკვე ასეთი პრეცედენტი შეიძლება მსოფლიო მასშტაბითაც შეიძლება ვერც მოიძებნოს. აი მე ძალიან მიჭირს ამის გახსენება, თუ ვისაც ეს გაკეთებული იქ სადაც ყველაზე მეტად ელიან
Ima supirisbir deba sore tavis poziciis gam. Sore des minga da metka. Mudmivat tkhovdnen rusul scenaze dabrebas rusul. Principuli motkhovna konda klubas mimart amisi da bubam uarsambobda qovltvis. O ai es amas vambob me sore. Ekhla chven erti rame unda gavitualisinot rom ეხლა ჩვენი მხრიდან ამაზე შეგვიძლია ჩვენ რაღაც ლოგიკური დასკვნები გავაკეთოთ, მაგრამ გუბას მხრიდან თუ შევხედავთ, ვინ თუ არა გუბამ ყველაზე კარგად იცოდა, ვინ იყო ის, რა იყო ის სივრცე და ვინ იყო ის ფენა, ვინც იყო მისი მომხმარებელი რუსეთში, ხო? ოდეღა პირდაპირ ვთქვათ, ხო, ჩვენ ხო არ გვინდა, ჩვენ ხო არ ვაკეთებთ რაღაც ფეტიშიზაციას. Ანუ გუბამ კარგად იცოდა, რომ ის ხალხი, რომელიც იმ რუსეთის თუნდაც რეგიონებში, რომლებიც არსებდნენ სივრცეს, რომლებიც არსებდნენ დარბაზებს, ეს იყო ის საშუალო ფენა, რომელიც წავიდა სწორედ ცნობიერად, წავიდა სწორედ იმის საწინააღმდეგოდ, რა პოზიციაზეც დადგა გუბა და ალბათ მანამდეც იყო, მაგრამ ეს იყო გადამწყვეტი მომენტი, სწორედ 2008 წლის შემდეგ. ან 2008 წლის შემდეგ გუბა მიხვდა, რომ ის კი ამას პირდაპირ არ ამბობდა, მაგრამ გუბა მიხვდა, რომ იმ ხალხის წინაშე სიმღერა, რომლებიც იდეაში, რომლებსაც იდეაში გუბა ძალიან უყვართ, პატივს სცემენ, გულითა და დაფხრობიან, გულში ჩაიხუტებენ, მაგრამ იცის რა იმ ხალხის პოზიცია, იცის რა იმ სივრცის პოზიცია, რომელიც იმ ბომონდი, რუსული საერთოდ ბომონდი, რომელიც მას გულში ხუტებდა, სწორედ ამ ბომონდის წევრი იყო გუბა. გუბასთვის მათთან ყოფნა იყო აუტანელი და ვერანაირი შემოსავლები, მდიდრული ცხოვრება და რაღაც ფეშენებელური ყოფა ამას ვერ გადასალოდ. აი ეს არჩევანი ძალიან რთულია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ უკვე იმას საკში როცა ხარ, რომ შენობა აღარ მოგეთხოვება, არავინ არ დაზრახავდა, შეიძლება ერთი ორი ვიღაცას რაღაცა ეთქვა, ეხლა ის ესეთ განცხადებებს არასდროს არ გააკეთებდა, რაც პავლიაშვილმა გააკეთა და ვიღაცებმა, ამ მხრივ ის ყოველთვის დელიკატური კაცი იყო, ამიტომ მას შეიძლება, ის შეიძლება არავის არ დაეძრახა, მაგრამ ამის გამო მას ეს არ გაუკეთებია. მან ეს იყო მისი არჩევანი და განემიტო რომ ვიღაცას ეკეკლუცა, ეს იყო ის, როგორც ის გრძნობდა შინაგანად. სხვათაშორის იმ ინტერვიუში საინტერესო რაღაცას ამბობს. ის არავის არ ადანაშაულებს იმ არტისტებსაც, კი, ვინც ესე არ მოიქცნენ. ის ამბობს, რომ ეს ჩემი არჩევანია, მე ესე ვგრძნობ, მე ესე განვიცდი, მე აქ ვდგევარ და სხვანაირად არ ძალმიც. აი ამ მხრივ არის გუბა საინტერესო. ანუ და აი ამ მხრივ ჩვენ უკან დავბრუნდებით, სწორედ ეს მაძლევს მე იმის საფუძველს, თქვა რომ თავის დროზე, როცა ის ახალგაზრდა იყო, მას არ შეეძლო, ვერ შეძლო ბოლომდე განეხორციელებინა თავის თავი, სწორედ იმიტომ, რომ ამას არ აძლევდა საშუალება გარემო. აი ეს მან ანუ საინტერესოა, რაც მან ასაკში ახალგაზრდობაში ვერ განეხორციელა, აი ეს შეურიგებლობა, თუნდაც ეს ნონკონფორმისტი, ანუ კომპრომისობა, მან შეძლო 70 წელს გადაცილებულობა კაცმა და არ აქვს მნიშვნელობა, ვინ თვლის ამას სწორედ, ვინ თვლის ამას არასწორედ, თვითონ თვლიდა ამას სწორედ და ის სწორედ იყო ამარჩევა. ეს არის და ეს არის სწორედ გუბას ნამდვილი ხასიათი და ნამდვილი სახე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ ის არავის არ განსჯის, მაგრამ ეს არის მას ას სხვანაირად არ შეეძლო. აქეთ გადასვლანერად არ შეეძლო. ეს აღმოჩნდა ამის შემდეგ და არა მანამდე. მანამდე ჩვენ ყველას გვეგონა, რომ გუბა კომფორტულად იქნებოდა რუსეთში და ყველა ჩაიხუტებდა და ქართულ პუბლიკას გუბა მუსიკალურ პუბლიცისტ, კრიტიკოს, მე მას დავემშვიდობები და მადლობას ვეთყვი ჩართვისთვის. ახლა რეკლამა უნდა იყოს ჩვენს ეთერში, რეკლამის შემდეგ ლევან ბერძენიშვილთან ერთად დავბრუნდებით.